რა, მოდი რომ მერე იქ დრო აღარ დავკარგოთ. აქცია. ხო, მაგრამ ეხლა რა მოიფიქრო მაგაზე ჩამოყალიბდი? არ ვიცი, რაღაც ჩვეულებრივი უკრა რომ არ გამოიღა ბაზარში და მარკეტებში ყოველ დღე დავდივარ და გიო გადმო რა შე მე მგონია რომ ერთი, ანუ ამას წინ ვფიქრობ და ერთი იდეა მაქვს, რომ ეს იცი რამაც გავაკეთოთ, ანუ სილამაზე სალონი ავიღოთ, იცი ისე როგორ რაღაცა გავაკეთოთ, ანუ რამე ორიგინალური იყოს და განსხვავებული ჩემი აზრით. ეხლა ბაზარში ძალიან ჩვეულებრივი. ჩემი აზრით, ანუ ჯობია რომ რაღაცა ამაზე ვიფიქრო, რომ სილამაზის სალონი, ოღონდ ისეთია, აი დატვირთული, ხალხმრავალი, სადაც ბევრი კლიენტია, ანუ შედის ბევრი კლიენტი და სადაც გამოვიდა მუშაობს სტილისტი ან რა მენეჯერი ან რა. მე რომ ვიცნობდეთ ოღონდ იქ. ვიცნობდეთ. ანუ ჩვენი კლიენტი რო იყოს ვინმე რა, ანუ ყველა ხუაში ხო და ჩავაცოთ კრისტალის მაიკები. კაი იდეა. გავაკრათ იქ რაღაცეები კრისტალის და ფლაიერები და ბუკლეტები დაურიგოთ. ის გონივრული ის ისე ხა გონივრულად რო გვაქვს მაგის ის იქნება ეგაც დაურიგოთ, ჩვენი ბუკლეტებიც დაურიგოთ და ანუ ვინც შემოვა კლიენტები ყველა შესთავაზონ რა. ჩვენ რო დავდივართ ხოლმე სარკეს, შენ რო გვყავს ეხა კლიენტი სარკიდან. ხო, აი ჩემ თუნდაც კლიენტს მოვიდა ავარია და იქ შანსი არ არ გამოვაკრო. ეხა რო დაიცი? აა მაშინ უფრო რთულია, სიმხი არ გვაქვს თუ არ შე. ეხა დღეს აბა არ დავაკრო და ძალიან ცუდად. მართლა? ამ დღეში რაღაც თამაში ყოფილა რაღაც გავიგე. რომელზეა უამრავად ხო არ შენ? როდის არის? უელსი არის საქართველოსთან. მანდ წავიდეთ. შეიძლება. რაღაცა დროშები და რაღაც მოიცა, მოიცა, როდის არის? ხვალ არის? თუ ზეგ არის? ხვალ არის. კრისტალის და საქართველოს დროშები რო წავიღოთ. ორ საათზე არის მე მგონი. არა, დროშები თავის ჩავად, მაგრამ ხო, თუ არის თამაში, მაშინ ხალხი იქნება, ფასიანია? არა, ფასიანია. როგორც გავიგე ახალგაზრდები თამაშობს და არა, როგორც გავიგე ახალგაზრდები თამაშობს და უფასო უფასოა? უფასო იქნება. აუ, კაი იქნება ეგეც, ხალხი თუ იქნება, ვაფშე ერთი ბუკლეტი ის რო გავაკეთოთ დიდი ის ისე სხვა გონივრად, აქ სლოგანი, კაი სლოგანი, ბუკლეტები დავარიგოთ და ნუ ესე ეს რა რასაც ვაწერ. ისე სხვა გონივრულად, თუ გამოგვივიდა, მაგის უფლება თუ მოგვცეს რომ ბანერით შევიდეთ და რაღაცა. ხო, მე მგონი პრობლემა არ იქნება. კი, რადგან უფასოა მოგვცა. რადგან უფასოა? უგანაში იყო საკმაოდ დროშებით რა კრისტალის. მართალია გულს იმედი არ იმედი სანამ ისინი არ წააგებენ. არ ხაი ხასიათი არ ჩვენ რამდენი წუთიანი ვიდეო უნდა გვქონდეს? ვიდეო არ ვიცი, სამწუთიანი. აგის იმედ ვერ მოვხდენ მძიმე. სამწუთიანი და იყოს ვიდეო და მე შეგიძლია გათიშო. ხო და ის რა ქვია? მოკლედ მე მგონი ნორმალურია. იმედია ხასიათი არ გაგვიფუჭდება და არ არა, წააგებენ. რა მე მგონი ნორმალურია. ხო, მაგრამ კაი იდეა არის, მაგრამ ჩემი იდეა და შენ რატო მოიპარე არ ვიცი. აი შენი იდეა აი მე რო არ ეთქვა შანსი არ ქონდა რა. შენი იდეა იყო ძმა. კაი, მომისმინეთ ერთ წუთი, გავიგოთ ზუსტად რომელ საათზეა და სად არის. სად არის კი არა, რომელ სტადიონზე? უელსის სტადიონზე არის ორ საათზე რა, ახალგაზრდები მესხი არის ლოკომოტივი. ნაკლები რა, ჩვეულებრივ. იქნება ხალხი, აზრი არ ხალხი არ იქნება, დღეს წვიმიანი დღე არის გამოცხადებული, ხო როგორც ხვალ. მაგრამ ვინც იქნება წავიდეთ რა. მაინც ნუ ერთი ოჯე მაინც იქნება აბა, ისე სალონიც კაი იდეა იყო, მაგრამ სალონი. ხო, მაგრამ აბა რა ვქნათ? მე არ მე მყავს ის როდის დაიმართა? დატვირთული არა. არა, ის სარკე მაგარი ახალ გატანით ცეცხლი არა, უკვე რთულია ეხლა მათ მთლიანობით უცხო სალონი არ შეგვიშვეს. ერთი ოჯე არა, ისე ძალიან ბევრი ხალხი იქნება და მანდ მივიდეთ რა. იქნება და რაღაც საჩუქრო და რაღაც ანუ აქცია რო იქნება, უფრო ხალხი კაი, დაინტერესდება. სტადიონი ჯობია. სხვა, ყველანი ბანალური რა სტადიონზე ჯობია. ხო, არა, ბაზარში ყველა და ყოველთვის დავდივარ ჩვენ. რესტორანი არ მაინც კაი იქნებოდა, მაგრამ ეხლა ეგ ვერ დავდივარ. რესტორანში აბა მოვიდეთ იყოს და რაღაც. მოვიფიქროთ ეხლა ვინ რესტორანში და ბრენდინგის ამბავი ან იტანებ, ხო, იტანებ, რაღაც ჩვენ ვერ ჩავაცვათ. ძირითადად თავისი რაღაცები აქვს ერთმანეთ ბრენდული და რაღაცა. რამე ისეთი შეიძლება.